მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ისეთ თემაზე ვაპარაკებთ ლაპარაკს, რომელსაც ჩვენ ვერ მოვესწარით ლაივში გვეყურებინა. თუმცა ძალიან ბევრი ინფო მოვიპოვეთ, ძალიან ბევრ სტატისტიკას გავეცანით და ამიტომ თავისუფლებას ვაძლევთ, რომ ამ თემაზე გესაუბროთ. სპორტს იმ შესანიშნავს ანახავად, რაც მსოფლიოში მილიარდობით მაყურებელს იზიდავს, ქმნის მეტოქეობა, დაპირისპირებები და მტრობა. სპორტის ყველა სახეობას ყავდა თავისი ედისონი და ტესლა. მესი თუ რონალდუ, ფედერერი თუ ნადალი, ტომ ბრეიდი თუ არონ როჯერსი. ეს იმ სპორტსმენების მცირე ჩამონათვალია, რომლებმაც საკუთარი სპორტები უმაღლეს დონეზე აიყვანეს. ამ დაპირისპირებების ნაკლებობას არც NBA განიცდის. თითქმის ყველა ეპოქაში იყო მინიმუმ 2 ისეთი კალათბურთელი, რომლის შედარებაც გულშემატკივრებში უდიდეს ინტერესს იწვევდა. კალათბურთის ისტორიაში ერთ-ერთი გამორჩეული სანახაობაა უილ ჩემბერლენი ბილ რასელის წინააღმდეგ, რომელსაც 60-იანი 70-იანი წლების ყველა ბარბერშოპში მოისმენდა. ამ ორი მოთამაშის შედარება საკმაოდ კომპლექსური საკითხია. სრულიად განსხვავებული სტილი ჰქონდათ. ასევე განსხვავებული იყო მათი მიდგომა კალათბურთისადმი. თამაშის სტილთან ერთად ამ ორ უდიდეს კალათბურთელს პიროვნული თვისებები და ის გზაც განასხვავებდათ, რაც მათ დიდებულებამდე განვლეს. მათ შორის არსებული განსხვავებები კარიერის სტარტზე ძალიან მარტივად ჩანს. ჩემბერლენი და რასელი ნამდვილად იმ დროის სპორტული რევოლუციონერები იყვნენ. რადგან 60-იანი წლების ამერიკაში ბეისბოლი ყველა სპორტზე ახდენდა დომინაციას. NBA ახლოსაც კი არ იყო MLB-სთან და მეცაც გეტყვით. შეხვედრაში, რომელშიც უილ ჩემბერლენმა 100 ქულა ჩააგდო, მხოლოდ 4000 კაცი დაესწრო. თუმცა რასელის და უილტის ელიტურმა თამაშმა გაახადა NBA ის, რაც დღეს არის. He won 9 shooting titles. He won 11 rebound titles. And then he led the league in assists one year. უილტი იყო მოთამაშე, რომელიც ციფრების გამეორებას ვერავინ ვერ შეძლებს. და შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ინდივიდუალისტი იყო. თუ საუკეთესო არა, რა თქმა უნდა. 50, 60 and he go back. ხოლო თავის მხრივ არ არსებობს ბილ რასელზე უფრო გუნდური კალათბურთელი. მან 13-დან 11 ჩემპიონობა მოიგო, რაც ამაზე ნამდვილად მიუთითებს. სუფთა სათამაშო ტალანტის მხრივ ამ ორი კალათბურთელის შედარება იქნება უაზრობა, რადგან უილტი ნამდვილად ჯობდა, ბევრად ჯობდა. თუმცა კალათბურთი გუნდური თამაშია და ის ინდივიდუალური შესაძლებლობების გარდა ბევრ სხვა რამესაც მოითხოვს. სწორედ ამიტომაა, რომ ამ ორ კალათბურთელს 2020 წელსაც ძალიან ხშირად ადარებენ ერთმანეთს. რა თქმა უნდა, 60-იანი წლების NBA ბევრად უფრო განუვითარებელი იყო, ვიდრე თუნდაც დღეს არის. თუმცა ამის გამო ამ ეპოქის არდაფასება დანაშაულია. ჩემბერლენის და რასელის გარდა ამ ეპოქაში თამაშობდნენ ისეთი დიდებული კალათბურთელები, როგორებიც არიან ბობ კუზი, ჯერი ლუკასი, ელჯინ ბეილორი, ჯერი ვესტი, ოსკარ რობერტსონი, ჯონ ჰაულიჩეკი, ვილის რიდი, ბილ ბრედლი, ერლ მონრო და ნეით თერმონტი. ბილ რასელის სასკოლო კარიერა უილ ჩემბერლენთან შედარებით ბევრად უფრო ჩუმი იყო. მეცაც გეტყვით, მხოლოდ სან-ფრანცისკოს უნივერსიტეტმა შესთავაზა მას სპორტული სტიპენდია. თუმცა სწორედ აქ ჩაბარების შემდეგ გამოვლინდა ბილ რასელის შესაძლებლობები. მან სან-ფრანცისკოსთან ერთად ზედიზედ 56 თამაში მოიგო. ასევე ორჯერ 1955 და 56 წლებში გახდა NCAA-ის ჩემპიონი. 1955 წელს კი ტურნირის საუკეთესო მოთამაშედ აღიარეს. კოლეჯის 3 წლიანი კარიერის განმავლობაში ბილ რასელი აგროვებდა 21 ქულასა და 20 მოხსნას. ეს ყველაფერი კი არ გამოპარვია საკალათბურთო გენიოსს, რედ ოვერბახს, რომელიც 1956 წლის დრაფტს ყველანაირად შეეცადა ბილ რასელის აყვანას. იმ დროისთვის ოვერბახს შესანიშნავი შემტევი გუნდი ყავდა შეკრებილი ბობ კუზისა და ბილ შერმენის გარშემო, თუმცა დაცვით რეიტინგში ბოლო ადგილს იკავებდა. რედ ოვერბახმა ამ პრობლემის გადაჭრა ბილ რასელში დაინახა, რომელსაც შესანიშნავად შეეძლო ბურთის მოხსნა და ფარის დაცვა. მეტიც, ბილს შეეძლო გუნდის დაცვითი ტემპი მთელი თამაშის განმავლობაში ეკონტროლებინა. ოვერბახი არ შემცდარა. პირველივე სეზონში ბილ რასელი 15 ქულას და 20 მოხსნას აგროვებდა. ასევე გუნდი ბოლოდან პირველ ადგილზე გადავიდა დაცვით რეიტინგში და ფრენჩაიზის ისტორიაში პირველი ჩემპიონობაც მოიგო. მეორე კარიერულ სეზონში ბილ რასელი 16 ქულას და 23 მოხსნას აგროვებდა, რომელიც ლიგის ყველაზე მაღალი შედეგი იყო. მან თავის პირველი MVP-ც მოიგო ამ სეზონში. რა თქმა უნდა, ბოსტონმა კვლავ შეძლო ფინალში გასვლა, სადაც ბობ პეტიტის სენტ-ლუის 2-0-ს უგებდა. თუმცა ბილ რასელის ტრამვამ ყველაფერი შეცვალა. გუნდმა 4-2 წააგო. სწორედ ამ წლის შემდეგ დაიწყო რასელის და ბოსტონის სრული დომინაცია, რომლებმაც ზედიზედ 8 სეზონში იზეიმეს გამარჯვება. რასელი იყო გამორჩეული იმითაც, რომ მისი მაჩვენებლები ზეწოლის ქვეშ კიდევ უფრო იზრდება. მაგალითად 2019 წელს პლეი-ოფში ის აგროვებდა 27.7 მოხსნას. ხოლო ფინალში, სადაც ბოსტონმა ლეიკერსი 4-0 დაამარცხა, სარეკორდო მაჩვენებელი 29.5 მოხსნა დააფიქსირა. You asked me to pick one player to start a franchise with of all I've ever seen, I'd pick Bill Russell. 1999 60 სეზონი. ლიგაში მოდის მონსტრი. მონსტრი შაკელ ონილის ძალით, მაგ ჯორდანის ვერტიკალით და ლებრონ ჯეიმსის სისწრაფით. მონსტრი, რომელიც ყველა რეკორდს გადაწერს. დიახ, ეს სეზონია, როდესაც უილ ჩემბერლენი მოვიდა ლიგაში. უილტმა NBA-ში ტურმით აიღო
და პირველივე სეზონში აბსურდულ რიცხვებს აფიქსირებდა. და რა თქმა უნდა, წლის სახელმწიფოების ჯილდოც მიიღო. ის 37.6 ქულას, 27 მოხსნას და 2.6 ასს აკეთებდა. ნამდვილად არ გეჩვენებათ და მეც არ შევწდარ ვარ. ეს ნამდვილად ვილტ ჩემბერლენის სადებიუტო სეზონის ციფრებია. ამ სეზონშივე ვიხილეთ ვილტ ჩემბერლენსა და ბილ რასელის დაპირისპირება პლეი-ოფში. სადაც იმის მიუხედავად, რომ ვილტმა 81 ქულით მეტი ჩააგდო, მაინც დამარცხდა და ბოსტონმა მესამე ჩემპიონობა იზეიმა. რასელი და ვილტ ჩემბერლენი პლეი-ოფში ერთმანეთს 8ჯერ დაუპირისპირდნენ. აქედან გამარჯვება 7ჯერ ბილ რასელს დარჩა. თუკი აქამდე ვილტის სტატისტიკა საკმარისად აბსურდული არ იყო, შემდეგ სეზონებში მან ყველანაირ ზღვარს გადააბიჯა. ვილტმა შეძლო და დაამყარა მოხსნების რეკორდი. დიახ, 55 მოხსნა ერთ თამაში, რომელიც თვით ბილ რასელს გაუკეთა. ასევე ის მესამე სეზონში საშუალოდ 50.4 ქულასა და 25.7 მოხსნას დებდა. სწორედ ამ სეზონში შეძლო ვილტ ჩემბერლენმა 100 ქულის ჩაგდრება ნიუ-იორკ ნიქსის წინააღმდეგ. ალბათ NBA-ის ისტორიაში არც ერთ სეზონში არ ყოფილა ისეთი მჭიდრო ბრძოლა MVP-ისთვის, როგორც ამ სეზონში. ოსკარ რობერტსონი, რომელსაც იმ სეზონში საშუალოდ 3 მაგდუბლი ჰქონდა, 30.8 ქულა, 12.5 მოხსნა, 11.4 გადაცემა, ხოლო ელჯი ბეილორი კი საშუალოდ 38 ქულას, 19 მოხსნას და 5 გადაცემას აკეთებდა. თუმცა მიუხედავად ამ არანორმალური ციფრებისა, MVP მაინც ბილ რასელს დარჩა, რომელიც საშუალოდ 19 ქულას, 23 მოხსნასა და 4.5 გადაცემას აფიქსირებდა. თუკი ციფრებს შევხედავთ, რა თქმა უნდა ვიტყვით, რომ სამივე კალათბურთელი იმსახურებდა MVP-ს უფრო მეტად, ვიდრე ბილ რასელი, თუმცა ეს ასე არ არის. ბილმა საკუთარი MVP-ის წოდების ვალიდაცია პლეი-ოფში მოახდინა, სადაც ჩემპიონობაც იზეიმეს. ამავე პლეი-ოფში მოხდა ვილტ ჩემბერლენსა და ბილ რასელის კიდევ ერთი დაპირისპირება. ვილტი, რომელიც საშუალოდ 50 ქულას დებდა, მხოლოდ 33 ქულის ჩაგდებას ახერხებს ბილ რასელთან. შეიძლება ვინმე მითხრას, რომ 33 ქულა გაჩერებული კალათბურთელის სტატისტიკა არ არის, თუმცა 17 ქულიანი რეგრესი საკმაოდ დიდი მაჩვენებელია. ვილტის არანორმალური სტატისტიკები კიდევ 5 წელს გაგრძელდა. ლიგის მესვეურები უყურებდნენ თუ როგორ ანადგურებდა ვილტი ყველას, ვინც კი გაცად შეხვდებოდა. და ამ ყველაფრის საჩერებლად წესების შეცვლაზეც კი თანახმანი იყვნენ. 60 წლები ეს იყო პერიოდი, როდესაც ჩემბერლენი მისდევდა თავის ეგოს. ხოლო ბილი ერგებოდა და აკეთებდა ყველაფერს, რასაც მას მწვრთნელი თხოვდა. სწორედ ამ მიდგომის გამო იყო, რომ 1967 წლამდე ბოსტონი ჩემპიონი ხდებოდა. სწორედ ამ წელს გაიაზრა ვილტ ჩემბერლენმა, რომ მხოლოდ ქულების ჩაგდება და ბევრი მოხსნის დაგროვება არ იყო საკმარისი ჩემპიონობისთვის. რეალურად მას მთელი კარიერის განმავლობაში მხოლოდ ეს აფერხებდა. You know what? Teams win, not individuals. And that's proven right down the line in every doggone sport. ის უკვე გახდა გუნდზე ორიენტირებული კალათბურთელი და შედეგმაც არ დააყოვნა. 67 წლების სეზონში მისმა ქულების მაჩვენებელმა მოიკლო, თუმცა გაიზარდა პასების მაჩვენებელი. იგი საშუალოდ 8 გადაცემას ასრულებდა. სწორედ ამავე სეზონში ფილადელფიამ მასთან ერთად 68 თამაშის მოგება შეძლო, რაც იმ დროისთვის საუკეთესო მაჩვენებელი იყო. თუმცა ვილტს კვლავ არ ჰქონდა ჩემპიონობა, რაც მისი კარიერისთვის უდიდესი ნაკლი იყო. წინა წლების განმავლობაში, როდესაც მისი პროდუქტიულობა პლეი-ოფში იკლებდა, ამ წელს ესე არ მოხდა. მან დივიზიონის ფინალში პირწმინდად დაჩაქრა ბილ რასელი და საშუალოდ 21 ქულას, 33 მოხსნას და 10 გადაცემას ასრულებდა. ამის შემდეგ უკვე ერთ რამთანაც არ გაუჭირდა და საშუალოდ 34% დატევინებდა მას. ამის დამსახურებით კი კარიერაში პირველი ჩემპიონობა იზეიმა. It is Chamberlain's first taste. 1967-68 წლებში ამ ორი მოთამაშის დაპირისპირებამ პიკს მიაღწია. ბილ რასელი გახდა პირველი აფრო-ამერიკელი მწვრთნელი NBA-ის ისტორიაში და იგი ბოსტონ სელტიკსში მოთამაშე მწვრთნელის ფუნქციას ასრულებდა. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ რედ ოერბახი რასიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში ერთ-ერთი გამორჩეული პიროვნება იყო. 1950 წელს მან პირველმა აიყვანა დრაფტზე შავკანიანი კალათბურთელი, ხოლო 14 წლის შემდეგ კი ბოსტონ სელტიკსი გახდა პირველი გუნდი, რომლის 5 ძირითადი კალათბურთელი შავკანიანი იყო. Listen, Russell. წყება ახალი პერიოდი ვილტ ჩემბერლენის კარიერაში. ის გადადის ლეიკერსში, სადაც ჯერი უესტი და ელჯი ბეილორი ელოდებიან. რასელისთვის კი ეს ბოლო სეზონი იქნებოდა. რა თქმა უნდა, ჟანრის კლასიკა ამას მოითხოვს, რომ ამ ორი უდიდესი კალათბურთელის დაპირისპირება ფინალებში უნდა დამთავრებულიყო. ასეც მოხდა. ლოს-ანჯელეს ლეიკერსი ბოსტონ სელტიკსს დაუპირისპირდა, სადაც შეხვედრა გადამწყვეტ მეშვიდე თამაშამდე მივიდა. Russell and Chamberlain. The greatest gladiator match in the history of the world. Son of Krypton versus Bat of Gotham. მის მიუხედავად, რომ ვილტ ჩემბერლენი და ჯერი უესტი შესანიშნავად თამაშობდნენ, გამარჯვება მაინც ბოსტონ სელტიკსს დარჩა. Clinches the game for Boston. Russell's legacy is complete. In his 13th 13 სეზონი, 13 პლეი-ოფი და 11 ჩემპიონობა. ეს ბილ რასელის მაჩვენებლებია. პირველი წაგება მაშინ იყო, როდესაც გუნდი 2-0-ს იგებდა და ბილმა ტრავმა მიიღო. ხოლო მეორე გენიალური ვილტ ჩემბერლენის წინააღმდეგ. ეჯგარეშია, რომ ბილ რასელზე დიდებულ გამარჯვებულს ამ სპორტში არ უარსებია. და შეიძლება თამამად ითქვას, რომ ყველა სპორტის ისტორიაშიც კი არ ყოფილა იმაზე დიდი გამარჯვებული, ვიდრე ბილ რასელია. მაშინ რაც მან კარიერა დაასრულა, არც ვილტის კარიერა გაგრძელებულა დიდხანს. თუმცა უნდა აღინიშნოს 1972 წლის ჩემპიონობა,
რომელიც Los Angeles Lakers-თან ერთად იზეიმა და ფინალების MVP-ც გახდა. დღესდღეობით კი ეს ჯილდო Bill Russell-ის სახელს ატარებს. დიახ, ნაწილობრივ სწორიც იქნება იმის თქმა, რომ Bill Russell-ს ბევრად უფრო ძლიერი გუნდი ჰყავდა, ვიდრე Wilt Chamberlain-ს. თუმცა ამის გადაჭირთქმა შეუძლებელია, რადგან არ ყოფილა სეზონი, სადაც Wilt Chamberlain-ის გუნდში ორზე ნაკლები Hall of Famer-ი ყოფილიყო. საბოლოო ჯამში Wilt Chamberlain-ი ბევრად უფრო ძლიერი ინდივიდუალური კალათბურთელი იყო, ვიდრე Bill Russell-ი. თუმცა Russell-ს კალათბურთთან მიდგომამ და იმ თვისებებმა, რაც მას ახასიათებდა, აქცია ის ისეთ კალათბურთელად, რომელსაც უფრო მეტად ვისურვებდი ჩემს გუნდში, ვიდრე Wilt Chamberlain-ს. ვიდეოს ბოლოს კი მინდა გთხოვოთ გამოიწოროთ ჩვენი არხი და გააზიაროთ ეს ვიდეო. მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.